მოგესალმებით, მეგობრებო, დაგემრუდით ახალი ვიდეოთი. დღეს შემოგთავაზებთ TikTok რეაქციას, მაგრამ სანამ შემოგთავაზებთ, მანამდე მინდა შემოგთავაზოთ ჩვენი არქის სპონსორი. დიდი ხნის შემდეგ. ჩვენ დღევანდელი ვიდეოს სპონსორია ჰანიგეინი. ჰანიგეინი არის საშუალება, საიდანაც შეგიძლიათ გამომუშაოთ ცირაოდენი თანხა, თუნდაც როიალ პასის საკეთებლად, თუნდაც ბრაულ პასის საკეთებლად, თუნდაც ბატლ პასის საკეთებლად. გადადიხართ აღწერაში მითითებულ ლინკზე, აქტიურებთ პრომო კოდს FlyHope და მიიღებთ $5. Programs kad mozera shesazrebelia rogorc Windows-e, aseve Android-e, aseve iOS-e, aseve macOS-e, aseve Linux-e. Nu rogor mushaobs ekha es programa. Chartavt chovlebrevat da es programa iqenebs kvas internets background-ze chaketsavt da gamoimushaobt garkveul tankhas da plus tken am tankhis nakhva shegizliat zalyan martivat. Moglet gmuli aris aghtserashi. გადადეთ და რეგისტრირდეთ, გამოიყენეთ პრომო კოდი და ძალიან დაეხმარებით ამით არხს განვითარებაში. ახლა კიდე გადავიდეთ უშუალოდ რეაქციებზე და ხო, ვიდეოს ბოლოსაც გაჩვენებთ თუ როგორი პათოლოგი ვარ სიმთვრალეში. დიახ. ხო, რა შეიძლება ხა TikTok-ებს რა? Ну, ჩვენი ყოველდღიური ნაწილია TikTok-ები, ну, მეც ხა ზილისინ. ერთი 20 წუთი უზივარ ხოლმე TikTok-ებს სახლის პირობებში. რავი რა, შევაფასოთ ერთად და განახებთ ჩემს ფორიუს, რა ხდება ხოლმე ზოგადად. აი, ანუ რა ხდება? არ ვიცი. საინდერ ქართული რა. ой атакао და რაგინო და ახლა რას მე ჩოდიო და ხო იმილის. რომ საინტერესოა, თან ფეიკია მგონი, არ ვიცი, ну. ხო, რა, შემოვიდივარ ჩემს ფორიუსზე და რაღაცა სწავლები ხდება. ora ras chubits ma rasakete ara au ra azriani dega kho nu ra vitsi ra khteba khol me asetebis davit estra dari postizma სასაული. კაიო ბოშო. ბიჭო, აი ეს ნაყინი რატო გააფუჭესტო? ეს გურჯანი არის. ეს გონი გურჯანი არის. რატო გააფუჭესტო, აი? ბიჭო, გურჯანი აღარც ვიცი არის თუ არა, მაგრამ ძალიან მე ზოგადად ნოსტალგიები და აი ეს თემები ძალიან მაწვება ხოლმე. და სხვათა შორის, რამდენიმე დღის წინ გამოვწერი Amazon-დან ჯოისტიკი, old school ჯოისტიკი, ანუ იმენ მევასება რა. ნახეთ. აი ანალოგი ой, да. Ано аналогс როrtავ რა, იმენა მაგრად მემასება. შეხედეთ რა ძერს კია. აი, რავი, აი, ძალიან მაგარია და ძალიან მაგრად მემასება. ზოგადად, აი, ნოსტალგიები ძალიან მაწვება ხოლმე და აი, ძველი ინვენტარები, ну, ეს ეხა გინდარგინა USB-თ არის და, ну, იმენა ძველი არ არის, მაგრამ მიახლოვებული არის რა. ხო და кайა. მეტი ასეთი TikTok-ები. აუ რა არის ეს ხატაო? ვა მას არ უყურებს მა. აი სა TikTok-იც მა. ჩემი TikTok, ჩემი ფორიუ. aleko22-ო. მე და ჩემი მეგობარი ეროვნული გამოცდების წინა დღეს. კი ბატონო, სხვათა შორის დღეს წერე შუალედური ძალიან კარგად ყოფილი ვარ. იო და ხო მამაკაცის თმაზე არ მაინტერესებს. თამაშები რომელზეც ნოსტალგია მაწვება ფართორიო. YCT. სასაული ძმაო. ესეც სასაული. ეს Windows-ს მოყვებოდა მგონი. ეს ანუ იასანა. სხვათა შორის ძალიან კარგად მახსოვს, ანუ მე მქონდა პატარაობაში ორი კომპიუტერი რა, ერთი 512 მეგაბაიტიანი RAM-ით, მეორე 1 გიგაბაიტიანი RAM-ით რა და ანუ 512 მეგაბაიტიან RAM-ზე გადმოწერე ერთხელ YCT, ანუ მე თვითონ რა და გადმოყვა ვირუსები და კაროჩე კომპიუტერს აი რავი, დედა რა კაროჩე რა და ძალიან ცუდი მოგონება მაქვს ერთი YCT-თან. მაგრამ მაშინ იმენ საიტები ძალიან დაუცველი იყო და ხორა. ზაზა იმენა ლეგენდა. აუ ეს იმენა ფსიქოპატია ძმა. ეს იმენა ოღრე. დარჩა ძმა. ამას უეჭველი რაღაც არჩება, ოღრე? გარიკავს.
ამას ფსიქოლოგი უნდა ძმა. 2000 years later. რაღაც არჩება უღურე. მონი გადატეხავს ყველაფერს. აი, გითხარი, გარეგილი რეაქცია მაჩვეულებრივად. აუ, ვოუ, კატმები, მე მაგარი აგრესიულები არიან სხვათა შორის. აუ, ნახე, უყურე ძმა. რა წენინი ძმა, რა წენინე. ო, სხვათა შორის ხაშურშიც მაგარი აგრესიული კატმები არიან. ანუ ამ ფაქტს მე ნავადასტურებ რა, იმენა ვადასტურებ. ეხა რო არ მქონდეს გამოსტელი ხო არ ვიტყოდია რა. მაგარი აპასნები არიან, მოერიდეთ ხაშურში კატმებს. ნუ აი ჩემე ფორიუ. აუ, ამ ტრენს იღებს ვინ? ძან მაგრად განახებთ ეხა. მაზრიანი TikTok-ებია რა. მაგრამ ანუ რავი, ვოულესჯა იმენა სიგიჟია. პლუს ამას ყავდა 6 მილიონი გამომწერი და სხვათა შორის რაღაც დაემართა ამის არხს. ნუ გაუუქმეს ვარ ვწდები. ხო და ნუ მე ამის გამომწერი ვარ. და დაწერეთ თქვენებზე გამომწერი ხართ. ოღონდ შეგიძლია მე როგორ გავიზარდა სიმაღლეში, ამ წეს ვარ და მეტრო რომ სათავე. სიმაღლეში გაზრდა დაკავშირებით რა შეიძლება გირჩიოთ? ანუ არიცი რა, ვიცი, გაიწელე, გაიწელე, ანუ შამოეკიდე, გაიწელე და ნუ რავი, მე შკაფზე მკიდებდნენ ხოლმე ძმა და მეტრა 75-ს ვერ გავსდი და რავი, აბა სადა შენც შეიძლება გამოვიდეს. ხო, ანუ რავი, ჩემბრალია? ხემ ხო რავი, არ ვიცი რა, კაროჩე რა. აუ, ასეთის დათრევა მეც მინდა ძმა, ხო არ გადაო. ძალიან მინდა, ბიჭო, და გამოუწერ უეჭველია, ძალიან მაგარი რაღაცაა სხვათა შორის. ვინც ვარჯიშობთ და რამე რომე ტურნიკის ტოლფასია და ძალიან მაგრად ასწორებს რა. ნუ სახში მე მარტო აჯიმანები და ჰანტელები ჩემოიფარგლები ხოლმე, მაგრამ მაგრად ასწორებს. სხვათა შორის, ხო, ჩემი ტრანსფორმაციის ვიდეოები არის ხოლმე ინსტაგრამზე. და TikTok-ზე შეგადაში, კრადა, შეგეძლიათ დაანფოლოოთ. მაგრამ ეხა დავაცემინებ, ვიცი? ვახ, ჩემი. დედა სპეციალურის. ვახ, ჩემი, ნამდვილად დავაცემინე. ხო, ნუ რა ვიცი, რა ხდება ხოლმე რა. ეს ერთ-ერთი სიმპტომია კორონასი, როგორც ვიცი. ხო, ეხა გაგრას გაჩვენებთ, როგორი პათოლოგი ვარ სიმთვრალეში. აი, მაგარი გარეკილი მაქვს ხოლმე, ოღონდ გულწრფელად გეუბნებით და ეხა განახებთ რა. აი, ახლა უყურეთ და ნახავთ რა. მე ვარ საბათა, დღეს ყველაზე მთვრალი იქნება რატი. მე ვარ რატი და დღეს ყველაზე მთვრალი იქნება დავით. რამდენიმე დამასახელი არ დღეს ყველაზე მთვრალი იქნება რატიო და ეხა უყურეთ. კაროჩი ძმა, დღეს ყველაზე მთვრალი იქნება რატი, უეჭველი წყალი. აი, ეს იყო ჩემი ყველი თუ გაიგეთ. უყურეთ და ახმას გამოცემ. ძმა, დღეს ყველაზე მთვრალი იქნება რატი, უეჭველი წყალი. რა ხმა იყო? კარგი, უყურეთ, უყურეთ. იმა რატი, უეჭველი წყალი. მე უყურე ვარ, რა უკვე ხვდებით ხო რაც ხდება და რა ბაზარიცა. ეხა ნახეთ. აკ ბენგ ბენგ ბენგს ყური ვარ. ნახე რა დღეს შენ, კეთილ მოწყობა. სამყარო რეალურ ფერებში თქო და აი თქო და რო დაიწე ვეღარ გამაჩერეს რა. კაროჩე მაგარი აფანდურებული ფორიუ მაგ რა, აი სერიოზულად გეუბნებით ხალხო, ძალიან სასაულები ხდება რა. წავედი ხალხო, მოკლედ მე დიდ მადლობა ვინც უყურებთ ვიდეოს ბოლომდე, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, გააქტიურეთ ზარისხელაკი და ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით შემდეგ ვიდეოში და აბა, კარგად იყავით.